ჰეი, მოგესალმებით, შემოციფულო მეგობრებო, თქვენთან ერთად არის ისევ მაიკი და ესე ვთქვათ, პატარა თხოვნა იყო და ცოტა ხნის უკანაც მინდა და გადაღება, მაგრამ რატომღაც დამავიწყდა. მინდა გაჩვენოთ პატარა ვიდეო გაკვეთილი თუ როგორ დავაყენოთ აი ესეთი რაღაცეები დესკტოპზე ან უფრო ლამაზებიც, მაგალითად ვიზუალიტერი როგორც არის აი ეს, მოდი ხან შევცვლი და განახებთ. მოდი ავწევ ხო? მოკლედ როგორ დავაყენოთ ლამაზი გაჯეტები ჩვენი დესკტოპისთვის და გავალამაზოთ ჩვენი დესკტოპი ბევრად, რაც თავი ეს ყველაფერი უფასოა. მოკლედ აპლიკაციას ქვია რაინმეტერი, რაინმეიტერ, ან რავი როგორც rainmeter.net არის ვებსაიტი. რაინმეტრია ეგრე ქვია მოკლედ. პირველ რიგში დაგჭირდება პროგრამა თვითონ, რადგან შემდეგ ჩავაყენოთ ჩვენი სასურველი სკრიპტები და ასე შემდეგ. მე ყოველ ვარიანტში გირჩევთ აი ამას, ანუ ფინალურ რელის ვიდრე ბეტას, ანუ უკეთესი იქნება. ჩვეულებრივ გადმოიწერეთ და დაინსტალირეთ. მე უკვე დაინსტალირებული მაქვს მოკლედ სად არის? მოკლედ აი ესე ჩვეულებრივი სეტაპია, აინსტალირებ ძალიან ჩვეულებრივად და შემდეგ უკვე პროგრამის დაინსტალირების შემდეგ, როდესაც გადმოიწეთ რაიმე სკრიპტს, ან ესე ვთქვათ, ესეთ საათს, ან რამე გაჯეტს, გამოჩნდება ესეთი მწვანე იკონით, ანუ ეს ნიშნავს, რომ ესე იგი მზად არის და რაინმეიტერი დაყენებულია. მოკლედ რაინმეიტერი ჩაკეცილია ყოველთვის კუთხეში და აქვს ესეთი ინტერფეისი, სადაც აი თქვენი გადმოწერილი სკინები აქ ფოლდერებად ვარდება. მოდი აი გავუშვათ simple nova. მოკლედ ხო, ანუ სკინი და layout-ი ორივე აქვს. მოდი მივიცეთ install. ავტომატურად რაინმეიტერი გადაიტვირთება და დაყენდება simple nova-ც. მოკლედ simple nova-ს აქვს ესეთი გაჯეტი, უბრალოდ შავი, ანუ ფონია, სადაც აქვს ესეთი სწრაფი ლინკები, რომლებიც შეგიძლიათ დასვათ სადმე. აქვს ესეთი გაჯეტები, რომელიც აი მოკიდებთ და გადაათევთ უბრალოდ, აი დაუშვათ აი იქ დავაყენოთ მოდი. მოკლედ ზედა არის user profile-ი ჩემი, ანუ Windows 10 ნაგავში რამდენი ნივთი მაქვს ამ შემდეგ. setting-ატორია, მოკლედ მეორე არის IP address-ის, ესე ვთქვათ, network-ი, შემდეგ არის მყარი დისკები, რა მაქვს შეერთებული და შემდეგი არის ესე ვთქვათ კომპიუტერის მონაცემები, ანუ რამდენი პროცენტი აქვს დატვირთო ოპერატიულ CPU-ს და ასე შემდეგ. აქ ასევე გვაქვს როგორც ხედავთ ამინდი და ესეთი თარიღი. ძალიან ლამაზია სხვა შორის. აი შემიძლია დავაყენო და უშვათ. მოდი, აი აქ მოვკიდებ და აი დროებით მოდი, აი ამას გავაქრობ. გაქრობა ხდება შემდეგნაირად, როცა აირჩევთ ნებისმიერ რაღაცას. აწვევით მაუსის მარჯვენა ღილაკს და აძლევთ download skin და ის უბრალოდ გაქრება. მოდი ამასაც გავაქრობ. ვიცი download skin. მოკლედ გვაქვს ამინდი. როგორც ხვდებით, ეს ჩვენი ამინდი არ არის, სხვა ქვეყნის ამინდია. ამის სკრიპტების დაედიტებასაც გასწავლით ახლა და რაღაცების გაჩენა გაქრომას. მოდი USB საერთოდ აღარ მინდა გავაქრობ. მოკლედ რთავთ ისევ რაინმეიტერს და ჩვენ ესე ვთქვათ ამ სკინის პაკს ქვია simple nova. simple nova-ს რო გავხსნით, აქ გვაქვს ყველა გაჯეტი, რომელიც გამოტანილია, ბარი ჰორიზონტალი და ბარი ვერტიკალი ჩვენ უკვე გავაქრეთ. ესე ვთქვათ time zone დრო და თარიღი, რომელიც სწორია და ამინდი. მოკლედ ჰორიზონტალური და ვერტიკალური უნდა მივცეთ left click და edit და აი აქ არის ყველა setting-ი, ანუ ელემენტარული კოდის კითხვა უნდა იცოდეთ, თუ გინდათ რომ შეცვალოთ. მოდი მე თქვენთან ერთად შევეცდებ მივაგნო ახლა სად არის კოდის. აი ეს არის ამერიკის რომელიღაც ქალაქის კოდი. მოდი დავუშვათ მე მინდა ახლა რომ თქვენთვის შეიძლება უნიშნელო იყოს, მაგრამ ძალიან ლამაზია მით უმეტეს როდესაც ფუნქციონირებს. მე მინდა რომ იყოს თბილისის ამინდი. ამისათვის აი თვითონვე წერია საიტი, სად შეგვიძლია ვნახოთ ლოკაციის კოდები. გადავიდეთ აი აქ ამ საიტზე. მოდი ვნახოთ თბილისის კოდი, თბილისის კოდი არის GGX0004 და შევცვალოთ აი ეს კოდი ჩვენი თბილისის კოდით. შემდეგ მოდი ვქნათ refresh. და ეს უკვე თბილისის ამინდია მე მგონი და წესით Celsius-ებსაც შევცვლი საიდანღაც. მოიცა. სად იქნება? Weather if. მოკლედ რა მნიშვნელობა აქვს? ვერ ვიპოვე მეზარება. მოკლედ განლაგება მარტივია, როგორც გითხარით, შეგიძლიათ სადაც გინდათ წაიღოთ. აქ დასვათ, აქ დასვათ, როგორც გინდათ, ასევე ეს. თუ არ მოგინებათ უბრალოდ left click და unload skin, ყველაფერზე შეგიძლიათ გააკეთოთ. რაც შეეხება სხვადასხვა სკინებს, მოკლედ გირჩევთ რომ ეძებოთ დევიატარზე, შემდეგნაირად მოდი გავხსნათ Google
შევიდეთ Rainmaker DeviantArt. და ავტომატურად გადაგუყვანს ლინკზე, სადაც ესე აი, აქედანაც არის, ან პირდაპირ შეხვალთ, მოდი სკინებში შევიდეთ. ნებისმიერი სკინი, რაც მოგეწონება, შეგვიძლია დავაყენოთ და გავალამაზოთ ჩვენი დესკტოპი, ესე ვთქვათ. აი, ძალიან ბევრი სკინია, როგორც ხედავთ. მოკლედ, დაყენება უკვე აგიხსენით, ძალიან მარტივია ყველაფერი, იმედია გამოგადგებათ ეს ვიდეო გაკვეთილი. აუცილებლად დალაიქეთ ვიდეოც და დატოვოთ თქვენი აზრი კომენტარის სახითაც, მართლა მაინტერესებს, მე მგონი გამოსადეგია, ბევრს უნდოდა და ეს უფრო მარტივია. ასევე არსებობს Steam-ზე ესეთი პროგრამა, რომელსაც ქვია რა ქვია? მარ მახსოვს, let me check. ხო, wallpaper engine software-ში უნდა იყოს, აი ესეც არის, მაგრამ ეს ფასიანია და ეს ცulis მარტო, ესე ვთქვათ, wallpaper-ს აყენებს ანიმაციურს და ეს არის გაჯეტები, უბრალოდ ძალიან ბევრი და ლამაზი, რომელიც შეგიძლიათ აარჩიოთ და მოუხდინოთ თქვენ დესკტოპს. პრინციპში ეს ვიდეო გაკვეთილი ამით მორჩა, თქვენთან ერთად იყო, არის და იქნება მაიკი. მომავალში ხვდებით. ნახვამდის.